მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, რომელზედაც თქვენთვის იშლება სალვადორ დალის ტარო. იშლება სალვადორ დალის ტარო ამ თემაზე. როგორ ხედავთ თქვენ უახლოვეს 5 დღეში? Რა მოდის თქვენკენ? Აი ძალიან დიდი სისრაფით. Შეიძლება ხვალაც, შეიძლება დღესაც, ну რაღაცა ცვლილებების პერიოდია. Მოდით ნახოთ, რა არის ეს, რა ცვლილებებია, რა ელოდებით თქვენ, ხო? ნახოთ აბა. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, შეიძლება თქვენ იყოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება. Ჯერ პირველ რიგში შევეკითხოთ ოშო ძენტაროს, როგორ ხედავთ თქვენ? Როგორ ენერგეტიკულ ველზე ხედავთ? Ოშო ძენტარო მოგეხსენებათ, რომ არის ეზოთერული ტარო. Ai შეიცავს ეზოთერულ ინფორმაციას. Ai ამოვარდა ეს კარტი. Ჩეხვის დროს. Ai ესე. Ეს არის კოშკი. Კოშკი. Რაღაცა ძალიან ისეთ მნიშვნელოვანი. Ძალიან რაღაცა მნიშვნელოვანი ამბავი დასრულდა ისე, რომ თქვენ გული გატკინათ. Am ambaumă. Am ambaumă. Magram. Magram guliar gaite hot. Rac ptavdeba, შეიძლება ეს იყოს საფუძველი უკეთესი ამბის დაწყების თვის. Ვნახოთ აბა, რას დაედება საფუძვლად, აი ეს რაღაცა. Კოშკი რაზედაც ამოვიდა. Რა აღმოცენდება აი ამ ნიადაგზე? Რა აღმოცენდება ნახოთ აბა. Როგორ ველზე გახვალთ? Ოფ, თქვენ რა გადაგიჭერთ ახლა? გინდოდათ ისედაც. Დიდი ხანი გინდოდათ ეტყობა და ფრთები შეგესხმებათ, მაგრამ ჯობია რომ ცოტა დაფიქრდეთ, იმიტომ რომ ეს იმდენად მონატრებული ხართ თქვენ რაღაცა თავისუფლებას. Თავისუფლებას კი არა და აი რაღაც თითქოს ელოდებოდით ამ რაღაცა მომენტს, რომ რაღაცა დამთავრებულიყო და შემდეგ დაგეწყოთ აი რაღაცაზე ფიქრი, რაღაცაზე რაღაცისკენ ტოლვა. Აი ეს არის, ეს ხართ თქვენ, რომ ვერაფერი ვერ გაკავებთ. პირდაპირ აი არ ვიცი. თქვენი მფარველი ანგელოზი შეხედეთ. Თქვენი მფარველი ანგელოზი გეუნებათ, დამაცადე. დამაცადე იქნებ რამე მაქვს სათქმელი შენთვის. Magram ara თქვენ მოქმედებთ ძალიან ძალიან მიზანდასახულად, მიზან მიმართულად, რომ არავისი მოსმენა არ გინდათ თქვენ. Ვნახოთ რა გზა არის ეს. Და ახლა შევეკითხოთ, დალის ტაროს, რა გზა არის ეს, რა გზაზე დგახართ, რომ ვერავინ ვერ გაჩერებთ. Რა არის ეს გზა? Არის თუ არა ეს ჩაფიქრებული პიროვნება? Თქვენი ჩანაფიქრი არის კონკრეტული პიროვნება, რომელიც მინდა გითხრათ, რომ თქვენ გაქვთ გრძნობა, ძალიან ძალიან მოგწონთ ეს პიროვნება, სულით ხორცით ვერავინ ვერ გაჩერებთ. Ეს პიროვნება მინდა გითხრათ, რომ ძალიან შარმიანია, ძალიან ქარიზმატულია, მას შესანიშნავად შეუძლია ქალების აი ესე თავბრუს, ქალებს რომ დაახვიოს თავბრუ, ასე ვთქვათ, მოაწონოს თავი, ხო? Აბა ნახოთ შემდეგ რა შეუძლია ამ პიროვნებას თქვენს ცხოვრებაში. Როგორ შეცვლის ეს პიროვნება თქვენს ცხოვრებას, შევხედოთ. Როგორ შეცვლის ეს ადამიანი თქვენს ცხოვრებას? Იცით რა არის? Აი გეტყვით ახლა. Მე არ ვიცი ახლა ეს პიროვნება შეიძლება ჩამოყალიბდეს ძალიან ისეთი პერსპექტიული ახალგაზრდა, თქვენ როგორ ფიქრობთ? პერსპექტიულია? საქმესთან დაკავშირებით, ფინანსებთან დაკავშირებით? იმიტომ რომ აქედან ხდება გარდასახვა, თითქოს გარდასახვა ხდება შესანიშნავ მამაკაცში,
romelit zaris, șeșanișnavi meu ujahi, șeșanișnavi meu ughli, șeșanișnavi mama, ikneba aia spiroleba. Magram rad șeheba ehla, ehla aris eseti. Rom, avem nahot mistvis, mistvis, seriozul at moia zrebatoare da ujaheba dres. Ramdenat seriozul ia da ujahebis mima te spiroleba. Kibatono, tu ikneba șansiki. Tu ikneba misi șesaperisi gogo kibatono. Da, avam nah, ai nahet amovida eseti situația. Cum ar fi să te თქვენ ის კალბატონი, ვინც მოეწონება აი ამ მამაკაც ნახოთ. Cum ar fi să te თქვენ ის კალბატონი, ვინც მოეწონება ამ მამაკაც. Სხვათა შორის ორ კალბატონზე აკეთებს არჩევანს თქვენ და ის. Anu შეიკრა ისევ სამკუთხედი. Modit na hotel ca ceva care tot sam cutrete, sam cutreci, lucru credas, dar o ai am mama cat. Tkventu is, romeli gai marjept. Dalian sa intereso mama cat si am inda gitrat, mitor tanda tanobit es adamian ik ide vu prometat da seriozul deba, da cat sa tat keba iti dai ai acid geba ra ai businessmeni ჭკვიანი მაგრამ ეხლა ამ ეტაპზე ცოტა მეეჭვება რა მე სერიოზულად ფიქროს აბა ნახოთ მისი განწყობა დაოჯახების მიმართ მისი განწყობა დაოჯახების მიმართ კიბატონო, რატომაც არა, თუ მოეწონება გოგონა, კალბატონი კი შეიძლება. Ვნახოთ ახლა, აქეთკენ იქნებით თქვენ, აქეთკენ იქნება ის ვიღაც X-ი. Იმიტომ რომ ეს პიროვნება ორ ადამიანზე, ორ კალბატონზე აკეთებს არჩევანს. Ერთი თქვენ და ერთი ის, რომელიც არ ვიცით, მაგრამ აქ გამოჩნდა რომ არის ვიღაც. Აბა ვნახოთ თქვენ და ის. Kven da is. Ai tkventan mimartebashi upro ari shansi. Tkventan mimartebashi mastan sitsive chans. Mastan chans ai muhti saertot zalyan ise davadnilia muhti. Urtiertot olvis, ase vtkat siparulis muhti. Da, თქვენთან მიმართებაში კი თქვენთან მიმართებაში ძალიან ბევრი ადამიანი ერევა იცით. Მისი მხრიდან ძალიან ბევრი ადამიანი. Შეიძლება ითქვას აფუჭებენ ამ ურთიერთობას. Აბა ვნახოთ, ვინ არიან ის ადამიანები, ვინც ხელს უშლის ამ ურთიერთობას. Კაცი. Აქ ჩანს კაცი. Мама კაცი. Da, v-am nahot. Kidev. Kidev. Da, kidev virat se gagverdebat. Kidev virat se gagverdebat, vizat arundarom, e surtir toba șetges. Ai zalian uheșat erevian. Zalian. Budi ce vechit hotehlam. Mă mai interesează, ეს ადამიანი, ეს მამაკაცი, რა გზაზე დგას. Ეხლა, მისი მენტალური მდგომარეობა, მისი მენტალური დონე, მისი სული, მისი გაგება. Mă interesează, აი ეხლა, როგორ ხედავს ოშოძენ ტარო. Თქვენ თვითონ მიხვდებით, ვიზედაც არის საუბარი. Tavis asaktan tavis asakis miuhedavat es pironeba aris seriozuli. Masze zalian mokmedebs vigatsis informatsia, vigatsis ena. Ai roituan gesliani ena. Zalian enis amqolia. Apam nakhot tkveni roli. Ai am urtiertobit ce am o alibebașit. Kvenze, zalian, didi mișnulba.
modis, as you can. Când zani didi nișnul băgat, am urtiertobașit. Când șegizia, trunt, kvenken, gad moi biro de sa damian. Vina iden ac chance rom, es biro neba, zalian enis ampolia. Când șegizia, trunt, manipulație moahtinut am biro nebis, pșenivrat argat. Kalebs, Chuyan Kals, unda condes, ai zahat diplomatis, nici, midgomis, nici, ho, unda condes. Kibatono. Titkos es pirovneba ragats iseti miambohea, miambohe tavisupleba uqvars, ar uqvars shezgudvebi, chota gagijirdebat misi damorchileba, magram apo vnakhovt shedegi manipulatsia. Ki batono, aris didi shansi rom tkven gadmoibirot es pirovneba tkvens mkhares. Es aris gageba. Gageba, tavaria ro gageba shedges tkven shoris. Da mereu cu danarceni, danarceni cu tuton dalacte ba, tavaria gageba eu cost cu enjolis. Aba vnahot, vnahot ce vredot dalis daros ce vek itot ram de nataris, ese giv saubrobt raze. Tkvens ahlo momavalze, ai ragat su uahlo vesi drebis ambavze, rat sheileba, es sheileba es urtiertoba ger arci qos, magram daiqos dghe dgheze. Ubrot mohta ragatsa gatsnoba, ragatsa shoridan uqo itsit vizidats ari saubari da ai am 5 dgheshi ragatsa unda sheitsvalos, ragatsa unda mohtes. Da vnakhot. Misi nabiji. Es ari zalyan iseti gavtselebuli shegitkva, misi nabiji tkvenken. Vnakhot. Misi nabiji. Ki batona. Ეს შეხვედრა მოხდება ისე, როგორც დანახვა მოხდა, ძალიან ისე სპონტანურად და შეხვედრა. შეხვედრა როგორ ნახეთ, სამიანის თასები ჩანს, რაღაცა დაიწყება, რაღაცა კარგი. ეს არის აი შვენიერი კარგი დასაწყისი, აი მესამე თითქოს უკვე ნაყოფს რო გამოიღებს, ესმით უკვე საინტერესო მუხტი რო ეძლევა რაღაც, აი ისეთი ურთიერთობა ჩამოყალიბდება. ტუზის ხმლის ტუზი ჩანს აი აქ. Ეს არის ერთის მხრივ გამარჯვება. ამ სიტუაციაში ჩანს გამარჯვება. Როცა ადამიანი მოქმედებს ჯგუით გონებით სიტუაციაზე აგებული აი ეს. სიტუაცია შეიქმნება ისეთი, რომელიც მოგცემ საშუალებას, რომ ეს ურთიერთობა განვითარდეს. აი ესეთი პასუხი იყო თქვენთვის. Anu mihtit ho, ai nahet gachvenebt kidevats. Ese igi. Ai set informatsia amovita. Da, minda gitkhvt rom es adamiani, es mamakatsi kheliden arari gasashvebi, imito rom misgan miigebt shesanishnav meugles da is ikneba shesanishnavi mama tkveni shvilebis. Aze rom gaithvalisinet. Tkvenzia bevri rame damokidebuli. Tkvens diplomatiaze, tkvens shkuaze, tkvens kalurobaze, tkvens sharmze. Tals zalyan didi mnishnoloba ak, imito ro. Khali zogadat fizikurat zlieri ar aris, magram mas unda shesevdes unari, shkua, midgoma mamakatstan, rom ai sikvarulit sitpoti moperebit, sheaqvaros mas tavi. Ai sari khali, kho? Nazi arseba. Dar ai seti, calibiro Marian, ეჭვიანობის ნიადაგზე რო სენებს უმართავენ კაცებს. Ასეთი რაღაცა არის ძალიან დიდი შეცდომა. Ძალიან დიდი შეცდომა. Ასეთი ქალები კარგავენ შესანიშნავ ქმრებს. Შეიძლება ახლა გაგიკვირდეთ, სადღა არის შესანიშნავობა ქმრისა, როცა ღალატობს ცოლს. Მაგრამ არც ერთი ქალი არ არის დაზღვეული იმის გამო, რომ მისი ქმარი სხვისკენ არ გაიხედავს. Იმიტომ რომ იცით რა არის, მით უმეტეს თუ კარგი ქმარი გყავთ, თვითონ თუ არ უნდა შეიძლება ისეთი ქალბატონი შეხვდეს, რომ თვითონ იმ ქალბატონმა შეაცდუნოს თქვენი მეუღლე, ხო? არ გიფიქრიათ ამაზე? Და მამაკაცი კიდე მამაკაცია. მისი ინსტინქტები, მისი რეფლექსები უკვე სხვანაირად მუშაობს ამ დროს. ასე რომ ამისგან არ ვართ დაზღვეული, შემოკარგებო ქალბატონებო, სწორად გამიგეთ, რასაც ვამბობ. ხო, არ ღირს ნამდვილად სენების მოწყობა, ეჭვიანობის სენების მოწყობა, იმიტომ რომ ასე უფრო დაკარგავთ მეუღლეებს.
მეუღლეს თუ შეიძლება შეყვარებულ მამაკაცს. ეჭვიანობის სცენების მოსმენა სასტიკად არ უყვართ მამაკაცებს, საშინლად არ უყვართ. ეს არის პირდაპირ ურთიერთობის დამანგრეველი. Მოკლედ, ეს ძალიან ესეთი თემა, სენსიტიური თემა, სხვათა შორის და მდგივნეული თემა, ამაზე სხვა დროს ვისაუბროთ. Რაც შეეხება ჩვენს დღევანდელ გაშლას, რომელიც შეეხო, ესე იგი, უახლოესი დღეების ინფორმაცია, რაც მოდის, ეს იქნება ახალი ურთიერთობის დაწყება, ამ ურთიერთობის განვითარება და ამოვიდა სიტუაცია, როცა თქვენი შანსი ხელიდან არ უნდა გაუშვათ. ეს უკვე არის დამოკიდებული თქვენს ჭკუა გონებაზე და ქალურ ინტუიციაზე, ქალურ ჭკუაზე და დიპლომატიაზე. Დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ, გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ, დააწყაბეთ, დაალაიქეთ. ეს თითოეული თქვენი ლაიქი არის აუცილებელი პირველ რიგში თქვენთვის. როცა აი ასეთ კარგ არკანებს რომ ხედავთ, ხო? უკვე ხდება ადამიანის დაპროგრამება. ესეთ ვიზუალურად, რომ თქვენ უკვე ფიქრობთ, რომ აი ესე უნდა მოხდეს და სხვანაირად არა. Da, ai amași, zustat, diditulele meu, tuis, taros. Ceni, tsovrebis, aset nairat. Pozitiv urat, gans obași. Radomacara, modi tamas, nu se varkve, nu da varkve, da programe, ba, sahat, sotat, sudat, ismisho. Pozitiv urat, gans oba. Ai este utcat, pozitiv urat, ganvec hot. Გამოღატეთ თქვენი მადლიერება, დაალაიქეთ ვიდეო. ჩემთვისაც ძალიან ძალიან კარგია ეს თითოეული თქვენი ლაიქი, ძალიან მახალისებს, მახარებს და მოტივაციას მატებს. და რა თქმა უნდა, ტაროს არხისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის მსურველთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ და ვთქვათ დრო, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო. Tu gândești oșoțen daro, tu gândești Salvador Dalis daro, romel să ți metuit, imas gagișvit. Vela dasta, tavisebur informația izleva. Gamoi ceret daro să arhi, visați argamogi ceriat, da visați gamoi cerili gaut, didi ma duba ce mugarke po. Minda gisurot ceam teloba, bednireba, gargat opna, dam șvidobien de bednirebis mumtanim, აი ეს კვირა ყოფილიყოს უახლოესი 5 დღე. Ну, სადღაც 5-7 დღე, აი ასე. Ღვთისმფარველობა გქონოდეთ, მომავალ შეხვედრამდე.